ბატონ ირაკლის შეკითხვა იყო თავდაცვის სტრატეგიასთან დაკავშირებით, ნაიმ რეფორმებთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ გეგმავთ. მე მინდა ბატონ ლევანს თხოვა ამ საკითხზე კომენტარი, მაგრამ მანამდე მინდა ხაზი გაუსვა ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივას, რომელიც ფიქრობ ჩვენს შეარებულ ძალებს განვითარების ახალ დონეზე აიყვანს. მე გულისხმობ კონცეფციას ტოტალური თავდაცვის შესახებ, ეს არის სწორედ ერთ-ერთი და სწორი გზა ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობის მქონე ქვეყნისთვის, რომ განავითაროს თავის შესაძლებლობები ამ მიმართულებით. ბატონ ლევანი, პასუხი თუ შეიძლება. მოგესალმებით. მინდა განსაკუთრებით აღნიშნო სწორედ ის პრიორიტეტები, რომელიც გუშინაც გავაჟღერე, განსაკუთრებით რომელიც შესყიდვის საკითხს უკავშირდება, სამხედრო ტექნიკის. კერძოდ, ჩვენ შევიმუშავეთ გრძელვადიანი სტრატეგია, რომელიც მოიცავს 2019-25 წლის პერიოდს. და ეს სტრატეგია არის სისტემური, განსხვავებით გასული წლებისგან, როდესაც ფრაგმენტულად სისტემური ხედვის გარეშე ხდებოდა სამხედრო ტექნიკის შესყიდვა. ჩვენ ვიხემძღვანელით რა ჩვენი შეიარაღებული ძალების მთავარი პრინციპით, რომელიც არაკონვენციურ ბრძოლაზე, ანუ ცირე ზომის ქვედანაყოფების ტაქტიკაზეა დაფუძნებული. ძირითადად აქცენტი გავაკეთეთ სწორედ ტაქტიკურ შეიარაღებაზე, როგორც საბრძოლო, ისე საბრძოლო მხარდამჭერი ქვედანაყოფებისთვის. ჩვენი პირველი პრიორიტეტი გახდათ სწორედ ამ თვალსაზრისით ანტისატანკო ტაქტიკური სისტემის შესყიდვა და ის წელს უკვე საქართველოშია. ჩვენ ძალიან წარმატებით ვახორციელებთ მოლაპარაკებებს ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რომ ტაქტიკური ტიპის ასევე ანტისაჰაერო სისტემების სტინგერები შევიძინოთ. სწორედ ამ მიზნით გახდით პენტაგონში ერთი თვის წინ, სადაც ჩვენი მოლაპარაკებები წარმატებებით დაიწყო. ჩვენ ასევე ამ გრძელვადიანი სტრატეგიის ფარგლებში წელს სწორედ ამერიკის თავდაცვის საგარეო ფინანსების ფონდის დახმარებით ჩვენი სამანევრო ქვედანაყოფები აღჭურვეთ ყველა იმ მსუბუქი აღჭურვილობით, რომელიც მათი ტაქტიკური ამოცანებისთვის არის აუცილებელი. და სწორედ მომავალი სამი წლის განმავლობაში ყველაზე ამბიციური პროგრამის ფარგლებში, საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის ფარგლებში, ისინი ამ აღჭურვილობით წვრთნებს გაივლიან. გვაქვს ასევე მნიშვნელოვანი ინიციატივა კონტრმობილურობის მიმართულებით და აქ უკვე გერმანია ძალიან დიდ ფინანსურ კონტრიბუციას გაუწევს საქართველოს, რათა ამ მიმართულებით სპეციალური აღჭურვილობა მივიღოთ. ჩვენ ასევე, როდესაც ნატო სტანდარტებთან დაახლოებაზეა საუბარი, განსაკუთრებულ აქცენტს თქვენც სწორედ ტოტალურ თავდაცვაზე აკეთებთ, რაც არის მართლაც მნიშვნელოვანი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის. ტოტალური თავდაცვა გულისხმობს იმას, რომ საფრთხეები არის მრავალგანზომილებიანი, მთლიანი ეროვნული რესურსის მობილიზება არის აქტიური, მათ შორის უწყებათა შორისი თანამშრომლობის მაღალი ხარისხი, და მე ძალიან მოხარული ვარ პირადად და დარწმუნებული ვარ თითოეული სამხედრო მოსამსახურე, რომ უშუალოდ ბატონი მამუკა სერიოზულად უდგება ამ კონცეფციის რეალიზების საკითხს და მისი პირადი ჩართულობა სწორედ ამ უწყებათა შორისი თანამშრომლობის გააქტიურების თვალსაზრისით იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, მით უფრო როდესაც ჩვენ წელს დეკემბერში დიდგორის წვრთნებში გეგმავთ სხვადასხვა მაღალი თანამდებობის პირების ჩართულობას და განსაკუთრებით პრემიერ-მინისტრის. ამიტომ ტოტალური თავდაცვა სწორედ ამ ეროვნული რესურსების მობილიზებას, არამხოლოდ სამხედრო კომპონენტის, არამედ მათ შორის საზოგადოების ფართო ჩართულობის მიზნით მნიშვნელოვანი იქნება პოლიტიკურ დონეზე. მეცაც ვიტყოდი, აქ ოპოზიციის აქტიურობაც იქნება სწორედ ტოტალური პასუხის ადეკვატური და კარგი ნაბიჯი. და რაც შეეხება მესამე კომპონენტს, რაც ასევე ბატონმა ირაკმა იკითხა ნატოსთან დაახლოების მიზნით გადადგმული ნაბიჯების თვალსაზრისით, მინდა გაუწყოთ, რომ წელს ასევე ჩვენ გავზრდით საერთაშორისო სწავლებების მასშტაბს, კერძოდ როგორიც არის Noble Partner და Agile Spirit. და განსაკუთრებით მეორეზე მინდა ვთქვა, რომ გაჩნდება ახალი საზღვაო კომპონენტი,
რომელიც მოიცავს განსაკუთრებით რეგიონალურ ასპექტს, შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით. ეს იქნება ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი, ასე რომ სწორედ აი ამ შესყიდვების სისტემური სტრატეგიით, ტოტალური თავდაცვის კონცეფციის იმპლემენტაციის სწორი ნაბიჯებით, ჩვენ კიდევ უფრო დაუახლოვდებით იმ სტანდარტებს, რასაც ნატოსთან თავსებადობა ქვია, და შესაბამისად თქვენი ჩართულობის მაღალი ხარისხით მივაღწევთ ამ დიდ შედეგებსაც. დიდი მადლობა.